Procuratura Visolis aksionarista direktorta საბჭოს თავმჯდომარის Levan Fkhakadzes საქმით დაინტერესდება Fkhakadze Samtrediashi ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატად მოიაზრება. Მისი წარმომადგენელი ადგილობრივ მოსახლეობას სამედიცინო დახმარების დაფინანსებას დაპირდა ფინანსური მონიტორინგის სამსახურის შეფასებით პროკურატურამ ამ ქმედებაში დანაშაულის შესაძლო ნიშნების დადრენასთან დაკავშირებით მოკვლევა უნდა ჩაატაროს. Samtrediis სამედიცინო ცენტრში უკვე მეორე დღეა მსურველებს აღარც ოპტიკურ სათვალეებს ურიგებენ და არც უფასო სამედიცინო გამოკვლევებს უტარებენ. Სამტრედიელები ამბობენ, რომ ნაციონალური მოძრაობის შესაძლო მაჟორიტარი კანდიდატის Levan Fkhakadzes სახელით დაწყებული საქველმოქმედო აქცია მას შემდეგ შეჩერდა, რაც მედიაში Fkhakadzes წარმომადგენლებისა და მოსახლეობის შეხვედრის კადრები გავრცელდა. Ვინც იყრის ყენშის Fkhakadze რომ ავა, იმან შეწყვიტავ ესო. Საქველმოქმედო აქციის შესახებ შეკითხვებზე პასუხისგაცემა დღეს Levan Fkhakadzes ნაცვლად საავადმყოფოს მთავარ ექიმს უწევდა, რადგან ვისოლის აქციონერთან დაკავშირება დღესაც შეუძლებელი აღმოჩნდა. Ყველი აბსოლუტური სიცოცხლეა, არის სიცოცხლეა და მე არ ვიცი ეს მეცხრე არქია. მაესტრო საერთოდ დაწინდა ჭუასებს ახორდა რა. მედიაში ნაციონალური მოძრაობის შესაძლო მაჟორიტარი კანდიდატის Levan Fkhakadzes წარმომადგენლების მოსახლეობასთან შეხვედრის კადრები ორი დღის წინ სოციალურ ქსელში გავრცელდა. დიაგნოზს რომ დაგისავენ, ბატონი ლევანი დააფინანსებს ამ ოპერაციას და ამავე საავადმყოფოში გაგიტაცეს. ამავე დღეს ტელეკომპანია მეცხრე არხმა საავადმყოფოში სათვალეების დარიგების ფაქტები დააფიქსირა. გუშინკის საკითხით კონტროლის პალატა დაინტერესდა. Საქართველოს კონტროლის პალატის ფინანსური მონიტორინგის სამსახურის შეფასებით ტელესიუჟეტში გავრცელებული ინფორმაცია სამტრედიის მოსახლეობისთვის გარკვეული სამედიცინო დახმარების დაფინანსების თაობაზე საჭიროებს პროკურატურის მხრიდან მოკვლევის ჩატარებას. Ნაციონალურ მოძრაობას Levan Fkhakadze ჯერ მაჟორიტარ კანდიდატად ოფიციალურად არ დაუსახელებია, თუმცა იურისტ კახა კახიშვილის განცხადებით ის რომ Fkhakadze ნაციონალურ მოძრაობასთან ასოცირდება, ძიების დასაწყებად საკმარისი საფუძველია. Ფაქტია რომ ძმებ Fkhakadzeებზე იყო საუბარი, რომ ისინი ასოცირებულები იქნებიან ნაციონალურ მოძრაობასთან. Თედან გამომდინარე მათი წარმომადგენლების მხრიდან უფასო ოპერაციების და სხვადასხვა ფასიანი დაუშვათ მომსახურეობის გაწევა უკვე იწვება ამ ოფიციალების მოსყიდვად. Levan Fkhakadze კომპანია Visolis აქციონერი და იურისტთა საბჭოს თავმჯდომარეა. მას სამტრედიაში კახა კალაძის მთავარ კონკურენტად მიიჩნევენ.